აღსრულების ეროვნული ბიუროს შეფასების სერვისი მოქალაქეებს თავაზობს უძრავ-მოძრავი ქონების, ბიზნესისა და არამატერიალური აქტივების, საბაზრო და საიჯარო ღირებულების განსაზღვრას. საკანონმდებლო ცვლილებების საფუძველზე შეფასების სერვისი კიდევ უფრო სწრაფი, ხელმისაწვდომი და მომხმარებელზე ორიენტირებული გახდა. დარეგულირდა შეფასების მომსახურების ვადები და ტარიფები, კერძოდ, ყველაზე მოთხოვნადი სერვისის, უძრავი ქონების შეფასების დასკვნის მიღება შესაძლებელია დაჩქარებული წესით 30 დღის ნაცვლად სამ სამუშაო დღეში. სერვისს ასევე დაემატა კორპორატიული შეთავაზება, რაც გულისხმობს მომსახურების განსხვავებულ საფასურს. კვალიფიციური შემფასებლების მიერ მთელი საქართველოს მასშტაბით უმოკლეს დროში გაცემული დასკვნა შეესაბამება შეფასების საერთაშორისო სტანდარტებსა და საქართველოს კანონმდებლობას. შეფასების დასკვნა მზადდება ბაზრის ანალიზისა და შესაფასებელი ქონებისა თუ აქტივის ადგილზე დეტალური ინსპექტირების საფუძველზე. შეფასების მოთხოვნისას მნიშვნელოვანია მოქალაქემ წარმოადგინოს სრულყოფილი და ზუსტი ინფორმაცია. აღნიშნული სერვისი ფიზიკურ და იურიდიულ პირებს საშუალებას აძლევს განსაზღვროს ქონების საბაზრო და საიჯარო ღირებულება, გამოიყენოს იგი სასამართლოში ქონებრივი დავების გადაწყვეტისას, ბინადრობის უფლების მიღებისას, საგადასახადო, სადაზღვევო და სხვა მიზნებისთვის.